იპოთეკით დაზარალებულთა პრობლემა კვლავ მოუგვარებელია. რას აპირებს მთავრობა უკონტროლო მევახშეების ბაზრის დასარეგულირებლად, როგორც ბიზნეს კონტაქტისთვის გახდა ცნობილი, იპოთეკით დატვირთული ქონების ჩამორთმევის დაახლოებით 65% კერძო მევახშეებზე ნაწილდება. იპოთეკით დაზარალებულთა პრობლემებზე ჩვენი რეპორტიორი თიკა ანდღულაძე მუშაობდა და ახლა ის რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. დინა დაკეტილია, გასაღები მევახშეს აქვს. დიამი კაბერიძის 4 ოთახიანი ბინა ვერაზე 22,000-იანი იპოთეკური სესხის სანაცვლოდ მევახში საკუთრებაში აღმოჩნდა. მისი თქმით, გარიგება პროცენტის გადაუხდელობის გამო არ ჩაშლილა. ერთი თვის თავზე მოდის მევახშე, ეს მესვეური ასე ვთქვათ მაგათი და გეუბნება რომ აი სასწრაფოდ ერთ-ერთ იპოთეკარს ჭირდება ფული. იპოთეკური სესხით დაზარალებული ამბობს, რომ მსგავსი პრობლემის მქონე პირებმა უკვე კავშირით შექმნეს. მათი განცხადებით, მთავარი პრობლემა უკონტროლო მევახშეების ბაზარი და სუსტი კანონმდებლობაა. აღსრულების პროცედურაში წინა ხელისუფლების მიერ შეტანილი ცვლილებები დღემდე მოქმედებს. ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ კი გედევან ფოფხაძის ინიციატივა იპოთეკური მორატორიუმის გამოცხადებასთან დაკავშირებით პარლამენტმა მეორე მოსმენით ჩააგდო. არაფერი შეცვლილი არ არის, გამოსახლებები მიმდინარეობს, ეს ხელშეკრულებები ისე ვიდება, უნდა აიღოს სახელმწიფომ ეს ვალები უნდა აიღოს თავის თავზე, უნდა გაიფორმოს ეს ქონებები ხალხის, როგორც იყო ძველად ჟაქტის სახით და მოქცეს გამოსყიდვის საშუალება. პრობლემური სესხების შესახებ სრული ინფორმაციის მოპოვება დაურეგისტრირებელი კერძო მევახშეების ბაზრის გამო დღემდე შეუძლებელია. საჯარო რეესტრის მონაცემებიდან კი ირკვევა, რომ დაახლოებით 161,000 მიმდინარე იპოთეკაა, სადაც ნახევარზე მეტი კერძო მევახშეა. ორგანიზაცია საზოგადოება და ბანკების კვლევის მიხედვით კი აუქციონზე გატანილი უძრავი ქონების 65,44% მევახშეებმა გაყიდეს, 18,7% მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა, 16,49% კი კომერციულმა ბანკებმა. იმ შემთხვევაში, როდესაც თქვა ბანკების პირდაპირ დაინტერესება არ არის მისი კლიენტის და მომხმარებლის უძრავი ქონების დაპატრონება, კერძო მევახშეების შემთხვევაში და ამას მე ეს ჰაერიან არ ვსაუბრობ, კონკრეტული მაგალითები გვაძლევს ამის თქმის საშუალებას, რომ კერძო მევახშეები ხშირად სწორედ სესხებლის უძრავი ქონებით არიან დაინტერესებული. გარკვეული რეგულაციები კერძო მევახშეებისთვის აუცილებელია. რამდენად იოლია იპოთეკური სესხის აღება ქუჩაში მევახშისგან. ბიზნეს კონტაქტმა ექსპერიმენტი ჩაატარა და აღმოჩნდა, რომ $20,000 შევნა ზუსტად 2 წუთში, თვეში 2,5% სანაცვლოდ შესაძლებელია. ანუ $20,000 რომ ავიღო. ნოტარიუსთან ფორმდება ხელშეკრულება? ორნახევრიანი ფული აქვს. რომ ამდენად ყავდა წაღვანილი სახლი არ მოიწონა. 2% ნახევრიანი არის. სავალდებულო გახდა, რომ იპოთეკის ხელშეკრულება გაფორმდეს აუცილებლად ნოტარიუსთან, დარეგისტრირდეს და დაწესდა ასევე ზედა საპროცენტო ზღვარი. პროცენტის ზღვარის დაწესება არანაირად არ ცვლის ამინს, იმიტომ რომ როგორც მანამდე იყო სიტყვიერი შეთანხმება, რომ ხელშეკრულება დავდოთ 3 თვიანი, ჩავწეროთ 2%, მაგრამ სინამდვილეში შენმა გადამიხდი 5%-ს. ამას ვერავინ ვერ გააკონტროლებს. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების განმარტებით იპოთეკური სესხებით დაზარალებულების საქმეები ზოგიერთ შემთხვევაში გამოძიების ნაწილიც უნდა გახდეს. პარალელურად კი უფლებადამცველები და დაზარალებულები კანონმდებლობის გამკაცრებას მოითხოვენ.